საუბრობთ ჰიბრიდულ შემოტევაზე და აქ ითქვავს ფათაშორის ბოლო ერთ-ერთი კითხვა იყო ასეთი, რომ თურმე ჩინური ბათინქებით ხდება ჯარის მომარაგება და ახლა მე დავესისხები ისეო ამონარიდებს რუსთავი ორის ერთ-ერთი გადაცემიდან, სადაც ასეთ სიუჟეტი გავიდა. თავდაცვის სამინისტროს მიერ ბიუჯეტიდან გაფლანგულ 3 მილიონამდე ლარი და ტენდერში გამარჯვებული კომპანია, რომელმაც უცხების უხარისხო ფეხსაცმელი მიაწოდა კვლევას, ფლანგის დეტექტორი აქვეყნებს, ვიღაც დეტექტორი, და ამას ეყრდნობა მთელი ინფორმაცია, რომ ორგანიზაციის წევრები მიუთითებენ, რომ კომპანია ნიუ ატლასი თავდაცვის სამინისტროს მხრიდან პრიორიტეტებით სარგებლობს და მას უწყება ტენდერში ყოველჯერზე იმ პირობებს თავაზობს, რომელიც კომპანიისთვის ხელსაყრელია. ბადულევან უკაცრავად, მე მინდა რომ ახალგაზრდებმა თბილისის 184 საჯარო სკოლის მოსწავლეებმა დაიხსოვონ, რომ თავდაცვის მინისტრმა, საქართველოს თავდაცვის მინისტრმა თავის გამოსვლა შეწყვიტა, იმიტომ რომ თქვენ მოგსალმებოდათ პირადად და ისევე როგორც პარლამენტის წევრები. და რომ თითქოს და ეს მოგესალმებით კიდევ ერთხელ გულითადად, და თითქოს და ეს კომპანია ეხლაც იმარჯვებს ტენდერში. აბსურდი, აბსოლუტური ტყუილი. 2016 წლის მერე ამ კომპანიას ტენდერში საერთოდ არ მიუღია მონაწილეობა და მიიღო სხვა ხელმძღვანელის პირობებში მაშინ მიღებული გამარჯვებული ტენდერის პროდუქცია მიიღეთ 2017 წელს და ეხლა ჩინური არაფერი არ არის ნატო სტანდარტების შესაბამისი ბათინქებით არის აღჭურული. ეს არის აშკარა ტყუილი, როგორ თქვა სხვანაირად, თეთრი შავია. აი ესეთი 2x2=4. ანუ შესაბამისად ვკითხოთ, რომ ასეთ დაუსაბუთებელ თან კორუფციაზე მიმართულ და ბრალდებებზე მიმართულ განცხადებებისგან უმორჩილესად ვკითხოთ, თავი შეიკავოთ, თუ არ გვაქვს კონკრეტული მტკიცებულებები. რაც შეეხება